აბრაამ ახედეს ეცას და დაითვალე ვარსკვლავები თუ ძალკიც ასე იქნება შენი შთამომავლობაც მე თითქმის სასიწლის ვარ როგორ უნდა გავხდე მამა შენი ცოლი სარა გიშობს ზეს უწოდებ მას სახელად ისააკს და დავდებ მასთან ჩემს აღთქმას მისი შთამომავლობისთვის მის შემდგომ ამაღამ მე გწირავ ამ სრულად დასაწველ მსხვერპლს ჩემო უფალო ღმერთო აი ასე ისააკ ერთი ნაბიჯი გადადგე მთელი ძალით ისროლე შვილო რა ძლიერი ახალგაზრდა კაცი ხარ გმადლობ შვილო აბრაამ აიყვანეს შენი ერთადერთი ვაჟი ისააკი რომელიც ძალიან გიყვარს და წადი მორიას ქვეყანაში და შესცირე იგი სრულად დასაწველად ერთ მთაზე რომელსაც გეტყვი შენ გინდა რომ ჩემი ძე ისააკი მსხვერპლად შევწირო მე ყველაზე უშიშარი მონადირე ვარ მთელ გალაქტიკაში. მე მას მივდევ, ჯოი. მე შავია ჩრდილის მეომართა მეთაური კრასნოვარ. მართლა? და რას მოიმოქმედე ჩემ წინააღმდეგ? მოდი აბა მაჩვენე რა შეგიძლია. უფრო მაგარი მეგონე. ვაუ, ვირტუალური ბენდერის ჰოლოცხრა. ძალიან მაგარია. დიახ, ის ყველგან იყიდება, მაგრამ აქ ვაუ მაღაზიაში ყველაზე დაბალი ფასები გვაქვს. თუ კიდევ გვექნება ასეთი გასაყიდად. რამდენჯერ ვთხოვე დედას და მამას რომ ასეთი ეყიდათ ჩემთვის. სოფლიოში არსებულ ყველა ნივთს შორის რაც კი შეიძლება გინდადეს, ხვდები რომ ისეთი რამ გინდა რაც ნამდვილიც კი არ არის. ფუტურო მუზარადი. ეს რა არის? ამ ხმაზე ამბობ დიდი მოწყობილობის აფეთქებას რომ გავს? ჰა, აბა რა, მოდი მისკენ წავიდეთ. სიურპრიზი! ვაუ! სათიშოვეთ ეს. ჩემს მეგობარ გამომგონებელს დაურეკე და ვთხოვე. მადლობა. არც კი ვიცი როგორ გადაგიხადო მადლობა. შვენივრად ახერხებ მადლობის გადახდეს. გამარჯობა კრის. თამაშებზე გავახსენდა. მე თვითონ ვთვითავ რამდენიმე ახალ თამაშს. რა აქვს ამ რაღაცას ისეთი რაც მე არ მაქვს კრის? მეგა ულტრა ბრძოლა 9, ნინძების შეჯიბრება, ბიონიკური კლდის ჯგუფის ამბოხება. გამარჯობა დები. გამარჯობა. ფებე, მისმინე. ერთი ბიჭი ნაწევს საავადმყოფოში, რომელიც ავადაა და ძალიან უნდა უახლესი თამაში ჰოლო 9. ჩვენმა საავადმყოფომ ყველაფერი გააკეთა ამისთვის, მაგრამ ამ თამაშების შოვნა შეუძლებელია. ამბობდი რომ კრისპინი ვიღაცას იცნობს ვირტუალურ ბენდერში. მაპატიე დები. ჩემმა ქმარმა უკვე დაურეკა თავის მეგობარს და სთხოვა ჰოლო 9 კრისისთვის. კარგი, მაინც ხომ მცადე. გმადლობ ფებე. რამეს მოვიფიქრებ რომ გავაბედნიერო. თამაშით ისე ამოვნე შვილო. რა მოხდა კრის? არ ვიცი.
ეს თამაში ჩემი ახდენილი ოცნებაა და რატომღაც ვერ გრძნობ თავს ისე როგორც უნდა ვგრძნობდე. სუპერ წიგნი. კრის, ვიცი როგორ ურთხილდები შენს ხოლო 9-ს. და ამიტომ დარჩები და ბუდარაჯებ მას, რადგან დარწმუნებული ვარ არ გენდომება რომ რა. ღმერთთან ჩვენი ურთიერთობის შესახებ ყველაზე მეც მაშინ ვსწავლობთ, თუ გამოვიცდებით. გიზმო, სად ვართ? ჩემი გეოგრაფიული სენსორების მიხედვით სადღაც უძველესი ხებრონის გარეთ მდებარე მთებში ვართ. და ათასობით წლის დაშორებით ჩემი ახალი ჰოლოცხრისგან. რა დროს სუპერციგნის მოგზაურობის დრო იყო? ბიჭებო, გესმით ეს ხმა? ჩემო შვილო. შვილო. ნეტა ვიცოდე რა სჭირს ამ კაცს. ის ძალიან დამწუხრებულია რაღაცის გამო. ნეტა რამის გაკეთება შეგვეძლოს. ალბათ მისი ვაჟიანა და ნეტა ექიმი თუ არის ახლომახლო. ეს სუპერციგნია. რატომ ასე მალე? ჯოი, გის, ეს ცხოველები უკან უნდა დავაბრუნოთ. კარგი, ახლავე კრის. წავედით. დროულად, არაფერი აქვს ანახავი. დაუბრუნდით საძოვარს. გიზ, ახლა სად ვართ? რა უცნაურია. ჩემი ქრონომეტრის მიხედვით სუპერციგნმა დროში უკან გაგვაგზავნა. ერთ დღეზე ცოტა მეტი ხნით უკან. ანუ ჩვენ ერთი დღით უკან ვართ იქამდე, სანამ ტირალკაც ვნახავდით გარვისახლოს. სწორედ ასეა. და ჩემი გამოძლების მიხედვით ფრთხილად იყავით ბავშვებო. ეს ვერი ელვისებური სისწრაფით იქნევს სიხლებს. მაგრამ მე სეციური მეომრის ძალა მაქვს. ახლა იქნებ გაქცევა გინდათ. ახლა ეს იმაზე სწრაფად მოხდა ვიდრე ველოდი. ვერ დამიჭერ. შენ იმაზე სწრაფად მოგიწევს სირბილი. მე მაღლა წავალ, შენ დაბლაწადი. ყოველთვის ამართლებს. და აი, უშიშარი მეომარი კიდევ ერთ ტყვეს იგდებს ხელთ გამარჯვებისკენ მიმავალ გზაზე. აშკარად, რაღაც არის ამ ბიჭუნაში ისეთი, რაც ნამდვილად მომწონს. ვა, მაგარია. გმადლობთ მეგობრებო. მე ისააკი ვარ. თქვენ კი ალბათ გამოცდილი მწყემსები. ჩვენ ისააკ. მამა! ჩემი საყვარელი ვაჟი. ეს ის კაცია კარვის გარეთ რომ ტიროდა. თქვენ ფიქრობთ რომ ისააკია ის ვიზეც ის ასე ძალიან დარდობდა? გახსოვდეთ რომ სუპერციგნმა დროში უკან გადაგვიყვანა. ასე რომ რაც მას ასე ძალიან შეაწუხებს, სავარაუდოდ ჯერ კიდევ არ მომხდარა. ისააკ, ეს რა არის? ამას საანგარიშო ჰქვია. მამა ჩემმა მაჩუკა და მითხრა, რომ დამეთვალაცაზე ყველა ვარსკვლავი. მაგარია, ეს კომპიუტერია, სანამ კომპიუტერებს გამოიგონებდნენ. კომპიუტერი? დაივიწყე. ისააკ,
რატომ უნდა მამა შენს რომ იცოდე რამდენი ვარსკვლავია ცაში? იმიტომ რომ სანამ მე დავიბადებოდი ღმერთმა უთხრა მას რომ მისი შვილები და მისი შვილების შვილები მომავალი თაობები ერთ დღესაც ვარსკვლავებზე მეტი იქნებოდა. ღმერთს შენ შესახებ სხვა დროსაც უთქვამს, შვილო. წლების განმავლობაში მე და სარა ვიცდიდით, მაგრამ ღმერთის დაპირება რომ ძეგვეყოლებოდა დიდხანს არ სრულდებოდა. შემდეგ ერთ დღესაც შემოუპალა. მომავალ წელს ამ დროს მე დავბრუნდები შენთან. დაეყოლება ძე სარას, შენს წოლს. რად გაიცინა სარამ ამ სიტყვებით? ნუ თუ მართლა შევძლებ შვილის გაჩენას ამ მოხუცებულობის დროს. განაუფლისთვის შეუძლებელი არამე. დათქმულ ჟამს დავბრუნდები შენთან მომავალ წელს და სარას უკვე ეყოლება ძე. მე არ გამიცინია. კი, გაიცინე. ამიტომ მიწოდა ღმერთმა ისააკი. რადგან ისააკი სიცილს ნიშნავს. მოდით, ვახშამი მივირთვათ. აიღე ჯოი, არ გინდათ საანგარიშო გამოიყენოთ ცხვრების დათვლისას. მაგარია. რა ძნელია ამის დაჯერება? რის დაჯერებაა ძნელი, კრის? იმის, რომ რაღაც მოხდება ისეთი, რაც აბრაამს ასე დაამწუხრებს. ჰა, და ჩვენ არაფრის გაკეთება არ შეგვიძლია, რადგან არ ვიცით რა არის ეს რაღაც. შეხედეთ რა შორს ვისროლექვა. მაგარია. კარგი იქნება ცოტა მზეს თუ მივეფიცხები. მომყევით, გაჩვენებთ სად შეიძლება საუკეთესო მოხტუნავე ქვევის პოვნა. აი აქ არის ისინი, მაგრამ უნდა ამოვთხაროთ. ქვიშა! არა! კარგი ქვებია რა სიტყვი. წავედით. კარგმას არ გამოსცემს. ალბათ ჯობს შინაგან დიაგნოსტიკას მივხედო. აბრაამ, აიყვანეს შენი ერთადერთი ვაჟი ისააკი, რომელიც ძალიან გიყვარს და წადი მორიას ქვეყანაში და შესცირე იგი სრულად დასაწველად ერთ მთაზე, რომელსაც გეტყვი. ისააკა ჩემთან ერთად უნდა წამოხვიდე. სად? ჩემი მეგობრებიც წამოვლენ, მათაც გავახვიძებ. შენი მეგობრები ვერ წამოვლენ. ეს ღმერთის მოთხოვნაა. ჩვენ მარტო უნდა წავიდეთ. დილამშვიდობისა, კრის. ისააკ, ასე ადრე სად მიდიხარ? მამა ჩემს მიუყვები. მთაზე უნდა ავიდე და მსხვერპლის შევწიროთ ღმერთს. ვფიქრობ ეს ერთ-ერთი შესანიშნავი კრავი იქნება. ეს ანგარიშო მაგარი რამეა. ჰეი, ბიჭებო, სად არის ისააკი? ჯოი, მან თქვა რომ მამამისთან ერთად მიდიოდა მსხვერპლის შესაწირად. ერთ-ერთი კრავი უნდა შესწირონ. რა? კი, მაგრამ ყველა კრავი დათვლილია. რა უცნაურია, იქნებ ერთი გვაკლია. გიზმო, კი, მაგრამ რა დაგემართა? გუშინდელი გარუჯვის შემდეგ ასე უცნაურად იქცევა. ეს რა არის? ვა, ეს მისი ერთ-ერთი ავტოჩანაწერის არქივია. გიზმო ყოველთვის ყველაფერს აღრიცხავს, რაც 45 მეტრის რადიუსში ხდება. აბრაამ, აიყვანეს შენი ერთადერთი ვაჟი ისააკი, რომელიც ძალიან გიყვარს და წადი მორიას ქვეყანაში
და შესცირე იგი სრულად დასაწველად ერთ მთაზე, რომელსაც გეტყვი. ნედავ რატომ უნდა ეთხოვა ღმერთს ეს? წამოდით, ისააკს უნდა დავეხმაროთ. კარგი, ახლა საით. იქნებ, აქეთ. მამა, ცეცხლი და შეშა აქ არის. სადაა კრავი სრულად დასაწველად? ჩემო შვილო, ღმერთი გამონახავს თავისთვის სამსხვერპლო კრავს. უფალო, მომეცი ძალა რათა გავაკეთო ის, რასაც შენი თხო. კარგი, იქნება რა. კარგი, აი რას გავაკეთებთ. ახლა საით უნდა წავიდეთ გიზმო? იქით? და სწორედ ამიტომ მივდივარ თქით. ეს კარგი გეგმა. მამა? შვილო, ღმერთი გამონახავს თავისთვის სამსხვერპლო კრავს. წავსულიყავით. მოდი დავბრუნდეთ. დრო აღარ გვაქვს. აბრაამ, შეჭერდი. აბრაამ, შეჭერდი. აბრაამ. აბრაამ, დაჭერდი. დაჭერდი. არა, ბიჭებო, აქედან არ ესმის ჩვენი. მათ თუ არ ესმით, ჩვენ ხომ მაინც შეგვიძლია მათი დანახვა. აბრაამ, არ აღმართო შენი ხელი ამ ბიჭზე და არაფერი ავნო მას. რადგან ახლა ვიცი, რომ ღვთისმოშიში ხარ და არ დაზოგე ჩემთვის შენი ძე, შენი ერთადერთი შვილი. ღმერთი ელაპარაკება აბრაამს.
შვილო. მამა. ისააკ, მოიყვანე ვერძი. ის შევწიროთ მსხვერპლად. უფალმა გამოაჩინა იგი. დაიკურთხება შენი შთამომავლობით დედამიწის ყოველი ხალხი, რადგან ისმინე ჩემი ხმა. ღმერთი არ დაუშვებდა, რომ ისააკს რამე მოსვლოდა. რა? მსხვერპლის ვერძი იყო თავიდანვე. ლუთუ ვერ ხედავ, ჯოი. შენ ამბობ, ეს ყველაფერი გამოცდა იყო? ღმერთს უნდოდა სცოდნო და გაიღებდა თუ არა აბრაამი მისთვის იმას, რაც ყველაზე მეტად უყვარდა. მაგრამ მისი შვილი? ვაა! წარმოდგენაც კი არ შემიძლია, რას ნიშნავს ასეთი რთული გადაწყვეტილების წინაშე დგომა? ჰო, ასეთი გამოცდა არასოდეს მქონია. მაგრამ იცი, იქნებ ცოტა უფრო მცირედ ვიცდები სწორედ ახლა. გისმენთ? ქალბატონო სვიტმან, მე კრის კვანტუმი ვარ. კრის, არ ვიცი როგორ გადაგიხადო მადლობა. საოცარი რამ გააკეთე. იცით, მადლობთ. სასიამოვნოა. კინაღამ დამავიწყდა. დარწმუნებული არ ვარ, მაგრამ ბოლო გამოშვების ჰოლოცხლის სისტემები ჩამოდის სავაჭრო ცენტრში ამ ღამით. დიდხანს ვიდექი რიგში ლატარიის გათამაშებაში მონაწილეობისთვის საჭირო სამაჯურის გამო. და ის ახლა შენია. თამაშის მოგების შანსი მაქვს. ვერ ვიჯერებ. 200 სახალისო იქნება სავაჭრო ცენტრთან ყოფნა მთელი ღამე. დამიგია რომ ახალი ჰოლოცხრა ორჯერ მეტი თამაშით გამოვა. ორჯერ მეტი? აი ვახსენე რომ გიტარის ვარსკვლავის ბოლო ვერსია დავაყენე. შენთვის ვიცოცხლო შენ თვალე და მომეცი მინდა შევიცვალო ძალა რომ შენთვის ვიცოცხლო შენ და მე
თქმა უნდა გვაჩვენოს დიდი სიცოცხლეა ისმინეთ მისი ხმა ეს არის ციხა სიყვარულისთვის ის ყოველთვის მართალია მისი სინათლე ზეციდან მოდის ამ სიტყვას მეტი